მოგესალმებით 106.9-ზე უსმენთ რადიო ფორტუნას გადაცემას. შვიდი რჩევა ფსიქოლოგისგან. მე მარტა ქარუმიძე ვარ და ჩემი დღევანდელი გადაცემის სტუმარი ფსიქოლოგი მაკა ისაკაძე. გამარჯობა. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ გამონახეთ, რომ დამოხვედით ჩვენთან სტუმრად. თემა, რაზეც ჩვენ დღეს ვისაუბრებთ, ეხება შემდეგს: ეგზისტენციალური მოთხოვნილებები, მოცემულობები და შფოთვა, და ზოგადად როგორ შეიძლება რომ აღნიშნული დავძლიოთ და გადავლახოთ. თუმცა მანამდე სასურველია ვისაუბროთ ზოგადად, რას ნიშნავს ეგზისტენციალური მოთხოვნილებები. მოგესალმებით, მაგდა, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე დღეს მოგიტანეთ თემა, რომელიც ჩემი ყურადღების მიქცევის საგანი გახდა, რადგან კლიენტების უმრავლესობაში, რომლებიც მოდიან შფოთვით ან შფოთვითი აშლილობებით, მათთან მუშაობის პროცესში აღმოჩნდება, რომ მივდივართ აი ამ თემებთან, ეგზისტენციალური მოთხოვნილებების დაკმაყოფილების დეფიციტთან და ეგზისტენციალური მოცემულობებთან ჭიდილში წარმოშობა სწორედ ეს შფოთვა. მოდი ხა განვიხილოთ, რა არის ეს ეგზისტენციალური მოთხოვნილება. ეს არის მნიშვნელოვანი რამ ჰარმონიული ცხოვრების გზაზე ადამიანისათვის. მათი დაკმაყოფილებით ხდება ჭეშმარიტი არსების მიგნება ადამიანისთვის და მთლიანობის განცდა, რა ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტი ადამიანის ბუნებისთვის. ეგზისტენციალური მოთხოვნილებების შესახებ ფრომმა ისაუბრა, მეოცე საუკუნის უდიდეს ფილოსოფოსმა ერიხ ფრომმა, რომელმაც დაყო ხუთი ეგზისტენციალური მოთხოვნილება. ეს არის კავშირების მოთხოვნილება, ფესვებისა და წარმომავლობის მოთხოვნილება, ეს არის გადალახვის ბარიერების დაძლევის მოთხოვნილება და ასევე რწმენის სისტემების მოთხოვნილება. მნიშვნელოვანია, რომ ეგზისტენციალური მოთხოვნილებები ქმნიან ეგზისტენციალურ ღირებულებებს. მაგალითად, კავშირების სისტემა ძალიან მნიშვნელოვანია სიყვარულის და ურთიერთგაგების ღირებულების ჩამოყალიბებაში, რაც მნიშვნელოვნად ყალიბდება ოჯახურ ურთიერთობებში და ადამიანს ამით შეუძლია გააცნობიეროს როგორც საკუთარი, ასევე სხვათა ღირებულება. რაც შეეხება ფესვებისა და წარმომავლობის მოთხოვნილებას, ეს არის იყო სამყაროს განუყოფელი ნაწილი, კონდეს რაღაცა მიკუთვნებლობის განცდა და მის უკან დგას უსაფრთხოებისა და სტაბილურობის მოთხოვნილება, რომელიც უნდა დაკმაყოფილდეს დედაშვილის ადრეულ მიჯაჭულობაში და მისი წარმატებით გადალახვის შემთხვევაში უკვე ადამიანს აღარ უჭერს კავშირები. მაგრამ ეს მოთხოვნილებები ბავშვობიდან, პატარა ასაკიდან არის, ხო? ეს არის თანდაყოლილი ადამიანის ბუნებისათვის ბუნებრივი მოთხოვნილება. ისე რომ აი ეს აღნიშნული ბოლო მოთხოვნილება ძალიან კარგად ჩანს ხოლმე აყვანილ ნაშვილებში, ბავშვებში. მე მქონია რამდენიმე შემთხვევა, როცა მოსულან შფოთვით, გაუგებარი წარმომავლობის ან პანიკური შეტევებითაც კი, და ეს გამქრალა, როცა მათ აღმოუჩენიათ, რომ მათი ბიოლოგიური დედა ყოფილა სხვა. ამიტომ ეს მნიშვნელოვანი მოთხოვნილება ადამიანისთვის. შემდეგ არის დაძლევის, ბარიერების გადალახვის მოთხოვნილება, ანუ ადამიანს სურს პასიურ მდგომარეობიდან გადავიდეს აქტიურ მდგომარეობაში და ამის საშუალებით იგი შეიძლება გახდეს თავისი საკუთარი ცხოვრების შემქმნელი და არა მარტო ამ მოთხოვნილებით, მაგრამ თუ ამის დეფიციტია, შეიძლება მისი ის წავიდეს რაღაცა საკუთარი თავის განადგურებისკენ, მიმართოს რაღაცა დესტრუქციულ ქმედებებს. არსებობს ასეთი მდგომარეობა: სოციალური მარტოობა. მინდა რომ აი ამ თემაზე ვისაუბროთ და ეს საიდან მომდინარეობს და როგორ შეიძლება ზოგადად ამ პრობლემის დაძლევა. ეს უკვე სოციალური მარტოობა არის მოცემულობა, ეგზისტენციალურ მოცემულობას უწოდებენ. იყო ერთი ფრანგი და არის ფრანგი გეშტალთერაპევტი, გეშტალთ სკოლის დირექტორი კონჟას მასკოლიე, რომელმაც გამოყვეს მოცემულობები. ერთ-ერთი არის ეს იგი სოციალური მარტოობა, რომელიც მარტოობის ერთ-ერთი ფორმა, სხვა მოცემულობებთან მოცემულობებთან ერთად. სოციალური მარტოობა ალბათ ყველას გამოუცდია, როცა კომპანიისგან რაღაცა გარიყულად გრძნობ თავს, მაგალითად მეგობრულ ურთიერთობაში, როცა აღარ არის რაღაცა სიღრმისეული და გამაცოცხლებელი ისეთი საუბრები, ასე დროს ადამიანი გრძნობს ცოტა იზოლირებულად თავს და ხშირად ყოფილა ესეთი მარტოობის განცდა, სოციალური მარტოობა
ფსიქოლოგისგან და თერაპიის დაწყების მიზეზი. თუმცა არსებობს საპირწონე, შეიძლება ვთქვა, შინაგანი მარტოობისგანაც, ხო? ის განსხვავებულია. აი ამ შემთხვევაში რა ხდება? შინაგანისთან არის კონფლიქტი? შინაგანი მარტოობა არის საკუთარ თავთან გაუცხოება, ეს უფრო არის კონტაქტის დაკარგვა, ჯანსაღი კონტაქტის დაკარგვა საკუთარ თავთან და შეიძლება ამ დროს ადამიანმა პირველად დაასვას კითხვა, ვინ ვარ მე და ესეც დაძლევის გზებზე მინდა რომ ამ შემთხვევაში ვისაუბროთ. ჯერ როგორ უნდა აღმოაჩინოს რომ რაღაც კონკრეტული ეგზისტენციალური მდგომარეობა აქვს ადამიანს და როგორ უნდა იმუშაოს საკუთარ თავთან. ამ შემთხვევაში საკმარისია მხოლოდ საკუთარ თავთან მუშაობა თუ საჭიროა მაგალითად სპეციალისტის ჩართვა ამ ყველაფერში? ცოტა რთული საკითხია. კი, შენ აღნიშნე რომ მაგალითად ნაშვილები მშვილები მას შემდეგ რაც იგებენ თავის მდგომარეობას და იმას რომ არიან ნაშვილები, შესაბამისად უფრო მარტივად ხდება მათთვის რაღაც პრობლემის გაანალიზება და ამ პრობლემის გადალახვა, ხო? თუმანამდე იყო. ერთ-ერთი არის კიდე მოთხოვნილება თვითიდენტობის, ხო? ისე იგი საკუთარი ფეშვების წარმოების და თვითიდენტობის და ამის საშუალებით. ესე როგორ უნდა მივხვდეთ რომ ამ თუ იმ პრობლემის წინაშე ვდგავართ? ეს ცოტა რთული პროცესია, ამას სხვადასხვა სიმპტომი ფარავს, უფრო აი როგორც აღნიშნე, შფოთვა არის გამოხატული და შეიძლება სიმპტომი იყოს და არ იყოს რაღაცა კლინიკური შემთხვევა და კვლევა-ძიების საფუძველზე თერაპიულ პროცესში თუ თერაპიას არ მართავს ადამიანი, ხშირად ადამიანები კარგდებიან საკუთარ თავთან, აი პირისპირ დადგომის გაცნობის პროცესები, თვით დაკვირვებით, გაცნობიერებით, რომელიც აღმოაჩინებს მას ამითაც მოსულან, რაი მარტოობის შეგრძნება მაქვს რაღაცა ისეთ მარტოობა, თუმცა შეიძლება ვერ დაარქვან როგორი სახის მარტოობა, მაგრამ აი ესეთი განცდებით, ზოგჯერ დაბნეულობით, დაკარგულობით, შეგრძნებებით მოდიან და შეიძლება თუ გადამეტებული შფოთვა აქვს ადამიანს და ვერ გარკვეულა საიდან მოდის ეს შფოთვა, საჭიროა უკვე სპეციალისტის ჩართულობა იმისთვის, რომ გაცნობიერების პროცესში დაგვეხმაროს. რა თქმა უნდა. ეს არის ერთი, ერთადერთი გზა, ხო? ამ შემთხვევაში. ერთადერთი გზა შეიძლება არ იყოს, იყოს სხვადასხვა მაგათა თვითონ თვითშემეცნების და ფსიქოგანათლების საშუალებით შეძლოს ამის გადალახვა, ან შესაძლოა ახლობელი ადამიანების კი დაეხმარონ თუ ესეთი სწორი და ადამიანები აღმოჩენილია გვერდით, რომლებიც დაეხმარებიან ამ პროცესის გარკვევაში, თვითგამორკვევაში. მაშინ რჩევები როგორი იქნება ადამიანების მიმართ, რომლებიც ახლა რეალურად გვისმენენ და შეიძლება რაღაც გარკვეული შფოთვები ჰქონდეთ? აი შფოთვებსაც ხომ აქვს თავისი სტადიები და გარდა ამისა შფოთვა შეიძლება იყოს რაღაც კონკრეტული მოვლენისგან გამოწვეული, რასაც ხვდებით. ჩვენ ახლა როგორც მივხვდივ, საუბრობთ თემაზე, როდესაც ცოტა გაურკვეველ მდგომარეობაში ადამიანი და ვერ ხვდება საიდან მოდის ეს შფოთვა, ხო? აი ეს ემოციური ფონი. ამისთვის საჭიროა დაკვირვება, საიდან მოდის ეს რაზია, რა სიტუაციებში ვითარდება ეს შფოთვა, იქნებ პასუხისგებლობის ზედმეტ წილთან არის დაკავშირებული, ზედმეტ აღებასთან, ვიდრე თავისი წილია, ეს ქმნის რაღაცა არასრულყოფილების განცდას და გაურბის ამას ადამიანი, შეიძლება სხვათა დადანაშაულებით ან სხვაზე პასუხისგებლობის გადადებით შეიძლება ამ დროს წარმოიშვას კიდევ ერთი მოცმულობა არასრულყოფილების განცდა, რომელიც რაღაც აუძლურების შეგრძნებას აძლევს ადამიანს და ამიტომ საჭიროა დაკვირვება მოახდინოთ ამაზე, გადააზრება მართლა ჩვენი ეს პასუხისგებლობა თუ არა, აღმოვაჩინოთ ჩვენი საკუთარი შესაძლებლობები და შეზღუდვები ასევე და შესაბამისად ვიზრუნოთ მათი დაკმაყოფილების გზაზე ახალი შემოქმედებითი გზებით, შესაძლოა ძველი ხერხები უკვე რიგიდული იყოს და არ გვაძლევდეს იმ შედეგს, რომელიც ჩვენთვის არის ეს. ნაშველის ამ მდგომარეობას, ახალი საქმიანობა, ახალი ჰობი, ახალი მეგობრები, რა შეიძლება რომ ასევე დავახმაროთ, როდესაც რაღაც კონკრეტულ ჩიხში ადამიანი შესული და ცდილობს რომ ამ პრობლემის დაძლევის გზები მოწეპნოს, ამ შემთხვევაში ეგზისტენციალური პრობლემების ასე ვთქვათ.
Albat საუკეთესო ადამიანებთან ჯანსაღი ღრმა ურთიერთობების განვითარება და შესაძლოა ყველა იდგეს ამის წინაშე და საჭიროა ჩვენ თვითონ გადავდგათ ეს ნაბიჯი შეიძლება სხვაც იგივესელოთ ეს ალბათ ოჯახურ სიტუაცია მნიშვნელოვანია სტაბილიზაციის განცდისთვის უსაფრთხოების განცდისთვის რომელიც ფსიქიკურ ჯანმრთელობისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ახალი ხუბის აღმოჩენა საქმიანობის აღმოჩენა რაღაცა მათთვის საინტერესო ან დავიწყებული რომ ისე მაგრამ ყველაზე ხშირად რომელი პრობლემით მოგმართავენ ასეთ საინტერესოა სტატისტიკურად თუ გვაქვს გამოკვლეული ყველაზე მეტად რა აწუხებს შფოთვითი შფოთვა ან შფოთვითი აშლობის სხვადასხვა სპექტრში შეიძლება იყოს ან შფოთვა და ამ კონკრეტულიდან რა მიმართულება შფოთვების აიდან მომდინარეობს ძირითადად რა აწუხებთ ძალიან ხშირია ზედმეტი პასუხისგებლობა დანაკარგთან დაკავშირებული. დანაკარგი შეიძლება იგულისხმოს ადამიანის და კარგო არამედ მაგალითად ქორწინების დასრულება, რაღაც მეგობრობის დასრულება, რაღაც სამეგობრო წრიდან გამოთიშვა, ეს ხშირად ხდება შფოთვის მიზეზი და ფსიქოთერაპევტთან მომართვიანობაც არის ამ საკითხთან დაკავშირებით. თუმცა მე სულ პოზიტიურ ნოტაზე დავასრულო გადაცემა და ვთქვა რომ არ არსებობს პრობლემა და არ არსებობს შფოთვა რომელიც არ შეიძლება რომ დასრულდეს აუცილებლად დასრულებადია ეს ყველაფერი მთავარია მიდგომები იყოს სწორი მთავარია აღიარება შეგვეძლოს რომ რაღაც კონკრეტული პრობლემის წინაშე ვდგავართ და შემდეგ ყველაფერი ლაგდება შესაბამისად ეს ეგზისტენციალური მდგომარეობაც რომელიც ადამიანს შეიძლება ალბათ ნებისმიერ ადამიანს ჰქონია ან შეიძლება გამოიაროს ხო რაღაც კონკრეტული მომენტები ამ მიმართულებით და შესაბამისად ეს ყველაფერი არის დაძლევადი, ამიტომ თუ თქვენ საკუთარ ემოციებს და საკუთარ შფოთვებს ვერ ერევით, ამისთვის არსებობენ სპეციალისტები, რომლებიც აუცილებლად თერაპიული გზით, როგორც ხვდები, მხოლოდ თერაპია შველის, ხო, ამ პროცესს თერაპიული გზით დაგეხმარებიან და გაგაცნობიერებინებენ პირველ რიგში იმ პრობლემას, რის წინაშეც დგახართ. რამის თქმა ხო არ გინდა? ხო, ყოველ თერაპიული პროცესი შესაძლოა არა, შესაძლოა იყოს სხვა გზებიც, რომლებიც დაეხმარება ადამიანს და შემოქმედებითაც მიდგეს. თავარია მოხდეს ამ მოცემულობების მიღება, მოთხოვნილებების გაცნობიერება და ახალი გზების მოძიება მათ დასაკმაყოფილებლად და საზრისის მოძიება ცხოვრებაში, რომელიც გვეხმარება იყოს ჩვენი ნავიგატორი ცხოვრების გზაზე. მაკაი საკაძის უსმენდი და 609-ზე ძალიან დიდი მადლობა მაკაიმისთვის რომ გამონახეთ რომ დაიღავით ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარი პრინციპში ნებისმიერი ადამიანის ცხოვრება შეიძლება დადგეს მომენტი როდესაც გონია რომ ეს არის რაღაცის დასასრული და არაფერი ახალი მის ცხოვრებაში არ მოხდება ალბათ ბევრს გამოულია და ბევრს უგრძნია ეს შეიძლება იყოს როგორც უკვე მაკამ აღნიშნა მეგობრის დანაკარგი ახლობლის დანაკარგი რაღაც კონკრეტული სიტუაციის სამსახურის თუნდაც ხო დაკარგვა თუმცა ეს არ არის დასასრული მთავარია ჰარმონია საკუთარ თავთან და შემდეგ უკვე სწორ ადამიანებთან კომუნიკაციაც ალბათ იმისთვის რომ ეს მნიშვნელოვანი რესურსი რომელიც ყველა ადამიანს აქვს იყოს შევსებული და არ გრძნობდეს მარტოდ თავს. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენ ერთმანეთს უკვე შევხვდებით მომდევნო გადაცემაში ახალი თემით და ახალი სტუმრით. დროებით.